მადლობა პირიქით მოწვევისთვის. იცით რა, ერთი წამით რომ დავივიწყოთ მოწამვლის ვერსია და მოწამვლის თაობაზე არ ვისაუბროთ, მინიმუმ 9 უმძიმესი საქართველოში განუკონებელი დაავადება დაუდგინდა მიხეილ სააკაშვილს და ეს უკვე უკანასკნელი პერიოდის განმავლობაში ყველა აქტიურმა მოქალაქემ ჩვენი ქვეყნისა იცის და დღეს არა მხოლოდ საქართველოში სამედიცინო საზოგადოება, არამედ მთელი მსოფლიოს კომპეტენტური სამედიცინო საზოგადოების წარმომადგენლები საუბრობენ და დასკვნებს წერენ. მას შემდეგ რაც მიხეილ სააკაშვილთან რამდენიმე მათგანს ჰქონდა ვიზიტის შესაძლებლობა, დიახ, უცხოელ ექიმებს გულისხმობ და ადგილობრივ ძალიან კომპეტენტურ ექიმებსაც, რომელსაც საერთოდ არ აინტერესებთ პარტიული პოლიტიკა და არავინ არ იცის ვინ რომელი პოლიტიკური პარტიის მხარდაჭერი ექიმია ადამიანი, ესა თუ ის და ის ადამიანები მაღალი ნდობით ვინც სარგებლობს ქვეყანაში. აი ყველა ეს ადამიანი ერთხმად ძალიან მკაფიოდ საუბრობს, რომ მიხეილ სააკაშვილის განკურნება სამწუხაროდ ყველასთვის და პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მიხეილ სააკაშვილის და მისი ოჯახის წევრებისთვის არის შეუძლებელი საქართველოში. ამ ქვეყანაში ერთადერთი გამოსავალი არის მისი გადაყვანა საზღვარგარეთ. ამას ემატება პოლიტიკური მსოფლიო საზოგადოება, ხო, რომლებიც რეზოლუციების სახით, ანუ პოლიტიკური დოკუმენტების სახით ესაუბრებიან ამ ქვეყნის განსაკუთრებით ბოლო დროს არის ძალიან გააქტიურებული ეს ამ ქვეყნის არაფორმალურ მართველს. და საუბარი აღარ მაქვს შიგნით ქვეყნის ოპოზიციურ მთლიან სპექტრზე და სამოქალაქო საზოგადოებაზე და ზოგადადაც ყველა კაცმოყვარე საქართველოს მოქალაქეზე, რომლისთვისაც ძვირფასია ნებისმიერი ადამიანის სიცოცხლე, მით უფრო ისეთ მდგომარეობაში ყოფი ადამიანის ჯანმრთელობის მდგომარეობა ადარდებს, ვინც გამოკეტილია ოთხ კედელში და ბევრი მათგანი ფიქრობს, რომ ძალიან უსამართლოდ არის ეს, ხო, მაგრამ ვისაც პოლიტიკური განსხვავებულობაც ჰქონია და დღესაც რჩება პარტია ნაციონალურ მოძრაობასთან მიხეილ სააკაშვილს, აი მათი დიდი ნაწილიც აუცილებლად, მინდა ამას ხაზი გაუსვა, არის იმ პოზიციაზე, რა პოზიციაზე ჩვენც ვართ, რომ მიხეილ სააკაშვილი უნდა იქნეს გადაყვანილი. რა რჩება? რჩება ბიძინა ივანიშვილის ნება, ვისთან ერთად, რა თქმა უნდა, მის მთავარ მოკავშირე პუტინის რუსეთის, ასე ვთქვათ, თulit რომ ივანიშვილი და მარტო ვერ იღებს ამ გადაწყვეტილებას. პუტინის არა, პუტინის რუსეთის რჩევა, რეკომენდაცია, დიქტატი, რაც გინდება დაარქვათ, რა თქმა უნდა, ამ საკითხში, ამ საკითხის გადაწყვეტისას იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი. თუმცა, ეხლა ბიძინა ივანიშვილისთვის რო არ იყო არანაირი დისკომფორტის შემქმნელი უკანონო პატიმრობა საერთოდ წლების განმავლობაში სხვადასხვა პოლიტიკური პატიმრების მოხედველობაში და განსაკუთრებით მიხეილ სააკაშვილის გასაგებია და მან გადალახა ეს ზღვარი და აი რუბიკონი გადალახა და აბსოლუტურად გაიწყვიტა ყველა ძარღვი, რომელიც არსებობს. მაგრამ ახლა ბიძინა ივანიშვილმა უნდა გადალახოს მორიგი რუბიკონი უკვე აი გაუარესებული ჯანმრთელობის მდგომარეობაში მყოფი მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით და მან საკუთარი მორჩილი მოსამართლის პირით უნდა გვითხრას, რომ მიუხედავად ყველაფრისა, რა საბუთებსაც დაუდებენ დაცვის წარმომადგენლები ექსპერტების დასკვნების მოხედველობაში, მოსამართლე წაიკითხავს, გაეცნობა, დარწმუნდება, რომ მიხეილ სააკაშვილის მდგომარეობა ნამდვილად არის საგანგაშო და თანაც მზარდად საგანგაშო და იტყვის, რომ მიუხედავად ამ ყველაფრისა, მიხეილ სააკაშვილი არის ჯანმრთელი და აიღებს ჩაქუშს და მაგიდას დაარტყავს და ასე გამოიტანს გადაწყვეტილებას და იქ რაღაცა კიდევ დამატებით რეპლიკებს რაღაცა შრალი ბიუროკრატიული ხმით ისვრის და მიხეილ სააკაშვილს გაწირავს სიკვდილისთვის, ხო, ვერაფერი ამ ქვეყანაში ძველებურად ვეღარ გაგრძელდება. მე მინდა ვიმედოვნო, ვინაიდან ეხა ბიძინა ივანიშვილის მდგომარეობაც მისთვისაც საგანგაშო უნდა იყოს, რა შეიძლება გახდეს ამ გადაწყვეტილების სწორი და ერთადერთი გადაწყვეტილების არ მიღების პირობებში. რატომ? რატომ უნდა იყოს საგანგაშო? როდესაც არა, ნახეთ, ეკა მე ძალიან გულახდილად მინდა და ვეცდები ავხსნა არსებული მდგომარეობა. ერთია, როდესაც საუბრობ შენ პოლიტპატიმარ მიხეილ სააკაშვილზე, რომელიც აბსოლუტურად უკანონო შეთქმილი ბრალდებებით იმყოფება იქ, სადაც არ უნდა იმყოფებოდეს, ხო, თანაც ვის იმედად, ხო, მართლა რომ ყავდეს ჩვენ მიუკერძოებელი მოსამართლეთა რაღაცა ნაწილი მაინც და გქონდეს იმედი სამართლიანი მართლსაჯულებისა, ხო, კიდე ადამიანები ჩვენ გულხედაკრეფილები თუ შეიძლება ასე ვთქვათ, დაველოდებოდით იმ პროცესს, როდესაც ვერდიქტი იქნებოდა გამოტანილი, მაგრამ ამ უფლებას ჩამოშორებულია ყველა პატიმარი ამ ქვეყანაში, განსაკუთრებით მიხეილ სააკაშვილი. მაგრამ აქ ეხება ჯანმრთელობის, აქ ეხება სიცოცხლეს, აქ სულ სხვა ვითარება არის. ეხება ადამიანს, რომელიც იბრძვის სიცოცხლისთვის და ებრძვის სიკვდილს. ეს არ არის პოლიტიკოსების და ჟურნალისტების მიერ გახმოვანებული მდგომარეობა მიხეილ სააკაშვილის. ეს არის რეალობა. ყველაზე კომპეტენტური, კვალიფიციური, ძალიან გამოცდილი ექიმების მიერ დადებული დასკვნა, არაერთი კასკადი დასკვნებისა და საუბრობენ ეს ადამიანი თუ კი რას ნიშნავს თუ არ გადაყავთ. ეკა სამავდყოფოში მისი მოთავსების შემდეგ, რომელიც იგივე ციხეა თუ არ ჩადო და შენ თქვი რომ აი ძველებურად აღარ იქნება ყველაფერიო თუ არ მოხდა და არ მოხდა მისი სასჯელის გადავადება და შესაბამისად უცხოეთში გადაყვანა. მე მოწამვლად ყველათ არ ვახსენე, ჩვენ ჯერ პრინციპში მართლაც ვერ ვიტყვით, ვერც დადასტურებულად, მაგრამ ვერც ვუარყოფთ, იმიტომ რომ ფაქტი ერთია, ყოველ შემთხვევაში ასე ყვებიან, რომ აი ამ დასკვნაში წერია, რომ მის ორგანიზმში არის აღმოჩენილი ეს რაღაცა მეტალები და მავნე მეტალები. ამიტომ თქვენ როცა ამბობთ, რომ ყველაფერი ძველებურად ვერ გაგრძელდება, აი რას გულისხმობთ ამ შემთხვევაში? აზმინდა დავამთავრო, მიხეილ სააკაშვილის საავადმყოფოში მოთავსების შემდეგ პარადოქსია, ხო, წარმოუდგენელია. ეხლა ადამიანი, როდესაც ციხიდან საპატიმროდან გადაყავს საავადმყოფოში და გაცილებით უარეს მდგომარეობაში არის დღეის მდგომარეობით, ვიდრე თუნდაც ციხეში ყავდათ გამოკეტილი, ხო? მაშინაც არაადამიანური მოპყრობის შედეგად თვეების განმავლობაში მიმდინარეობდა მის წინააღმდეგ გავიხსენების მიტინგები, აქციები, აქტივისტები რო ჩამოყავდა ქართულ ოცნებას და ფსიქოლოგიური ტერორის ქვეშ კვირების განმავლობაში ყავდა და არა მხოლოდ ფიზიკური ანგარიშნორებაც ვიხილეთ არაერთხელ, ხო? ესეთი რამ წარმოსადგენი ბევრისთვის არ იყო და დაუჯერებელიც იყო ალბათ, რომ სამავდყოფოში გადაყავს ციხიდან ადამიანი და ბევრად უფრო მძიმე მდგომარეობაშია მას შემდეგ რაც არის სამავდყოფოში. ამიტომ ერთადერთი გამოსავალი არის გადაყვანა და მისთვის სასჯელის გადავადება. და რაც შეეხება ვერ გაგრძელდება, დიახაც მე არ ამგონია და დარწმუნებული ვარ, დაწყებული ნაციონალური მოძრაობის გაგრძელებული ჯანსაღი ნაწილი საზოგადოებისა შეეგუოს ყველაზე დიდ ცინიზმს, რომელიც მოსამართლემ უნდა გააცნოს საზოგადოებას, თქვას, რომ მე გამომავს განაჩენი, რომელიც ამბობს მიხეილ სააკაშვილის ნელ სიკვდილს, დროში გაწერილს, იქნება ეს ვივამედი, თუ იქნება რუსთავის ციხე. ეს გადაწყვეტილება თუ არ იქნება გადაყვანა, თუ არ იქნება გადაყვანა და იქნება ნებისმიერი სხვა ტიპის, დიახაც მოკლედ რო აგიხსნათ ფაბულა, როგორ იქნება გაგებული, იქნება შემდეგნაირად. ეს მოსამართლე ადამიანს მიუჟის სიკვდილით დაჟას. ეს იქნება. იქ ვერ გაწერს ეს ფატალური შედეგი სამ კვირაში, ერთ თვეში, ორ თვეში, სამ თვეში, ოთხ თვეში და ამას დეფინიცია ეს იქნება. მისი გადაწყვეტილება. და ეს შეცვლის პოლიტიკურ პროცესს. ბოლო თვეების განმავლობაში ჩვენ ვხედავდით დაცვის სტრატეგია, მიხეილ სააკაშვილის დაცვის სტრატეგიას თვეები დაჭირდა შესაბამისი ექსპერტული დასკვნების ასე ვთქვათ, დადებას და ჯერაც ვიდრე ვსაუბრობთ, ეხლა ყველა დასკვნა არ არის მატერიალური სახით ჯერ მოცემული, ხო? რა თქმა უნდა, ძალიან სერიოზულად ვითვალისწინებდით ამ რეალობას და მთელი საქართველო გაუბედავ, ასე ვიტყვი და გულისხმობ მართლაც კაცმოყვარე საზოგადოებას ამ ქვეყანაში, რომელსაც რიცხოვნება არის გაცილებით მეტი, ვიდრე ადამიანები, ვისაც უხარია თუნდაც ოპონენტის სიკვდილი. დადგება, დარწმუნებული ვარ, იქ სადაც უნდა დადგეს. და მაშინ განსაკუთრებით, როდესაც ქონდა დანაკლისი თუნდაც ერთი წლის წინ და არ ქონდა სერიოზული მხარდაჭერა დასავლეთის მხრიდან, ამერიკის შეერთებული შტატების შესაბამისი პარტნიორების მხრიდან. ისინი ბევრ პროცესს უყურებდნენ ეჭვის თვალით, ამ ახალ საგნებში არ შევა, მაგრამ ეს ფაქტი იყო ერთი წლის წინ დღეის აბსოლუტური კონსენსუსი არის. მხარდაჭერა დღესაც გააკეთა ამ აბსოლუტური კონსენსუსი არის, ეკა. ამიტომ აქ ცდება პოლიტიკურ მართსაჯულების პოლიტიკურ საკითხს, მართსაჯულების საკითხს განსახილველი საგანი. ადამიანის სიცოცხლე შენარჩუნდება თუ ოფიციალური განაჩენით დაკანონდება. მიხეილ სააკაშვილის სიკვდილი და ეხა მე დარწმუნებული ვარ, რომ ვერაფერი ძველებურად ვერ გაგრძელდება. ღმერთმა არ ქნას, ამისი აუცილებლობა დადგეს, მაგრამ ასეთი შემთხვევაში საზოგადოება თქვენ თუ დარჩით თავმჯდომარედ ნაციონალური მოძრაობის და მე მგონია რომ დარჩებით და გაიმარჯვებთ ამ არჩევნებში, თქვენ როგორ ფიქრობთ? ანუ თქვენ ანონსებთ რომ ამას შეიძლება აქციებიც მოყვეს თუ ასეთი იქნება გადაწყვეტილება? რა თქმა უნდა, რუბიკონი ნუ ყველა თავისი მორალის და ზნეობის შესაბამისად მოიქცევა ყველა და მე დარწმუნებული ვარ, როდესაც ჩვენ ღმერთმა არ ქნას, კიდევ ერთხელ ვამბობ, გვეტყვიან საქალაქო სასამართლოში, მიუხედავად, რა ვიცი, ამერიკელი, ევროპელი და ქართველი ექიმების დასკვნებისა, რომ ვწირავთ ამ კაცს სიკვდილისთვის, იქ უკვე აღარ იქნება 1 სანტიმეტრით უკან დასახევი სივრცე. ამაზე მე ახლა არ ვიტყვი, ამაზე ვსაუბრობდით ჩვენ უკანასკნელი თვეების განმავლობაში, განსაკუთრებით ბოლო ერთი თვის განმავლობაში, როდესაც უკვე ნათელი იყო, რომ სასამართლო პროცესები უნდა ჩანიშნულიყო სადღაც ნოემბრის ბოლოს, აგერ დღეს გავიგეთ, რომ მომდენო კვირას დაცვის მხარე მიმართავს სასამართლოს რამდენიმე პროცესი დაჭირდება გადაწყვეტილების მიღებას და ეს ყველაფერი ნუ როგორც ჩანს უარეს შემთხვევაში იქნება დეკემბრის დასაწყისში ან შუაში, როდესაც გადაწყვეტილება უნდა გაიგოს მთელმა საქართველოს, მაგრამ მთელმა მსოფლიომ, რომელიც აქტიურად აკვირდება ამ პერიპეტიებს. ამიტომ ეხლა მე ვიქნები, არ ვიქნები, მე ვიქნები იქ, სადაც სიმართლეა, მე ვიქნები იქ, სადაც ისტორიული უსამართლობა, ისევე როგორც სხვებიც. მაგრამ თქვენ იყავით გუშინ აქციაზეც ერთად, სამივე კანდიდატი, ვინც იღებთ მონაწილეობას ამ არჩევნებში, ჰქონდათ კომუნიკაცია თქვენს მე სიმართლე გითხრათ, გუშინ არც ერთი მათგანი, იმიტომ რომ ჩვენ საუბრობდით ეხლა ჩვენსთან მებრძოლებთან, ადამიანებთან, უცხო ადამიანებთან და მე გვახდები ვერ შევნიშნე. მე ჟურნალისტებისგან შევიტყვი შემდგომ, როდესაც მათ კითხვა დამისვეს, ზუსტად ანალოგიურ, რაც თქვენ ამ წუთას დამისვით, მქონდა თუ არა მათთან ასე ვთქვათ ინტერაქციის შესაძლებლობა. ფიზიკურად არ მინახავს, თუ ეხლა რომ მინახა, სალამს რა თქმა უნდა ვეტყოდი, მაგრამ ეხლა ის პერიოდია, როდესაც ჩვენ უფრო მეტად უნდა ვესაუბრებოდეთ სხვებს და მოვადრო, როდესაც ერთმანეთს გავესაუბრებით. თუმცა არ შემიძლია არ აღვნიშნო და მე მგონი დღევანდელი დღეც ნათლად ადასტურებს იმ ჩემს და ძალიან ბევრ მერწმუნეთ უმრავლესობა ნაციონალური მოძრაობის აქტიური მხარდაჭერისა და ამორჩევლის პოზიციას ნათლად რომლებიც გამოვხატავდით და დღეს დადასტურდა განსაკუთრებით ის უადგილობა, რომელსაც ადგილი აქვს დღეს მაშინ როცა მიხეილ სააკაშვილის ეს მდგომარეობა არის, რაზეც ვისაუბრეთ და ამ დროს ჩვენ გავმართეთ შიგნით უკვე პრაქტიკულად შიდა პროცესი, რომელიც გინდა არ გინდა იწვევს დროებით, მაგრამ მაინც იწვევს ორ ან თუნდაც სამ ნაწილად პარტიის მხარდაჭერებისა და ამორჩევლების დაყოფას, რომლებიც აუცილებლად მომავალში კვლავ საბოლოო ჯამში შეჯგუფდებიან. ნაცვლად იმისა, რომ დღეს ჩვენ ყოფილიყავით კონსოლიდირებულნი, მომართულნი ერთი მიზნისკენ და ამაზე ვსაუბრობდით. ერთი მიზნისკენ, რასაც ქვია სააკაშვილის გათავისუფლება. კონკრეტული სასამართლო პროცესი იყო ამოსავალი წერტილი. როგორც ამბობენ ინგლისში, ბენჩმარკი ჩვენთვის იყო მთავარი ამოსავალი წერტილი და მიზანი და ამისთვის უნდა ყველაფერი გავუკეთებინა, ეს პროცესი დაწყებული იყო მთელი ერთი თვის განმავლობაში პარტიაში მსჯელობის პროცესს ამაზე საუბრობდით, აი რა უნდა მომხდარიყო ამ პროცესის მერე დაწყებული იყო, მზადება იყო დაწყებული იქვე ყველა შეხვედრის დასაწყისში და დასრულებისას საუბრობდი და ალბათ უამრავი ორ შეხვედრას თავად ბატონი ლევანიც დაესწრო დიახაც, მაგრამ ეხლა ხო არის უამრავი პარტიის წევრი თავმჯდომარე, რომელიც ამ შეხვედრას რეგიონებიდან, თბილისიდან დაესწრო, ჩვენ მსჯელობდით, ჩვენ ვუცდით აზრს ერთმანეთს, სად რა შეიძლება გაკეთდეს, სად არის გაუმჯობესების სივრცე ამ ეტაპზე, მაგრამ იწყებოდა და სრულდებოდა მთელი აი ყველა ეს შეხვედრა ერთი და იგივეთი. როგორც კი ეს პროცესი და სასურველი დასრულდება ისე როგორც უნდა დასრულდეს და მიხეილ სააკაშვილის სასარგებლოდ, ხო? ან თუნდაც როდესაც რაღაცა გაირკვევა ამ საკითხთან დაკავშირებით და იქნება შესაბამისი დრო, აი მაშინ აუცილებლად უნდა ჩავატაროთ კი ბატონო შიდა არჩევნები. თუნდაც ყველა დონეზე. არჩევნებზე საუბრობთ. მე სხვა რამე გავიგე და დავაზუსტო. თუნდაც მარტო თავმჯდომარეთან დაკავშირებით ამაზე იყო საუბარი და პრობლემას მე ახლა ვერ ვხედავ ნამდვილად ვთქვი და გავიმეორებ, ძალიან მობილიზებულად და ორგანიზებულად ვგრძნობ თავს, მეტიც სტიქია ნებისმიერი პოლიტიკოსისთვის იყოს კონკურენტულ, ასე ვთქვათ, რეალობაში, სადაც უნდა დაარწმუნოს ბევრი და ბევრი ადამიანი იმაში, რისიც მას ჯერა, მაგრამ ხო ნიშნულოვანი არის კონტექსტი, ხო ნიშნულოვანია ის ხელშესახები გამოწვევა, რომელიც ჩვენ დანახული გვქონდა, ჩვენ ხომ ვიცოდით, რომ უახლოეს პერიოდში ეს სასამართლო პროცესი ჩაინიშნებოდა. მაგრამ რახან მოხდა, აქ ახლა უკვე ამაზე საუბარი არის ჩემის აზრით უკვე 100-ს მოკლებული. და თქვენ იღებთ ამ გამოწვევას, კარგი. უბრალოდ მაინც ძალიან დიდი უხერხულობა გვაქვს, როდესაც დღეს შევიტყვი მე თქვენთან ერთად, რომ მომდენო კვირაში სასამართლოში შეიტანს ბატონი ხაჭაპურიძე და სხვა დაცვის წარმომადგენლები საარჩევნს და ნუ მაქსიმუმ 10 დღეში გადაწყვეტილება გამოცხადდება. მე სხვანაირად გავიგებ, თქვენ არჩევნებზე საუბრობდით, მე მეგონა რომ თქვენ გეგმებს განიხილავდით, როგორ უნდა დაგეხსნათ სააკაშვილის ციხიდან. არა, სწორად გაიგე. ანუ ამაზე საუბრობთ. ჩვენ საუბრობდით, რომ იყო ეს თემა რეალურად ყველაზე მნიშვნელოვანი თქვენი აზრით, აი დღევანდელი გადმოსახედი და რის გამოც უკმაყოფილება თქვენს მიმართ ასე აზვირთ და სწორად გამიგეთ, ამის თქმას ვცდილობდი და ეს ვთქვი ზუსტად, ნომერ პირველი პრიორიტეტი ობიექტური რეალობიდან გამომდინარე, ეს ვიცოდით დაახლოებით, როდის არის სავარაუდო თარიღი მეტნაკლებათაც, ჩვენ ვარაუდობდით 23-ში, 25-ში, თვის ბოლოს, ნოემბერს, ხო? რა ვიკეთებთ, დეკემბრის დასაწყისში იქნება. შეიძლება ამ პერიოდში ჩატარდებოდა. ამიტომ ნომერ პირველი პრიორიტეტი მიხეილ სააკაშვილის აი ეს კარსმომდგარი სასამართლო პროცესი, რომელიც ბევრისთვის და ბევრი საკითხისთვის წყალგამყოფი გახდება ნამდვილად. აქ უბრალოდ შუალედურ პოზიციას ვერავინ ვეღარ არა ზოგადად საზოგადოებაში. ეხლა ან ადამიანს წირავთ სიკვდილისთვის, ან თვალს უსწორებენ რეალობას ბიძინა ივანიშვილის ხედველობაში. თუ თვალს არ უსწორებენ რეალობას, ნამდვილად სხვა პროცესები უნდა განვითარდეს და ამ ყველაფერზე ჩვენ ვსაუბრობდით. მაგრამ რაც შეეხება ეხლა ჩემდამი პრეტენზია, მე ამ პრეტენზიას ყოველთვის მივიღებ. ხო, არა, იყო ეს თემა, მე არ მივიღებ, არა, არ მგონია ეხლა, ნუ შეიძლება ცალკეული ადამიანები ერთმანეთში საუბრობდნენ, ეხლა საუბრობენ, რომ ნიკა მელიას ასე ვთქვათ, ბრალეულობა აქ დაინახეს, რომ დღემდე მიხეილ სააკაშვილი ციხეშია, მაგრამ ხა ჩემთან საუბრისას ყოველ შემთხვევაში ეხლა ტყუილს ვერ ვიტყვი, ასე არავინ არ გაკადნიერებულა, მაგრამ ეხლა ქვეტექსტებით იკითხება, ხო ხა მთავარი პრობლემა ჩვენთვის რა იყო და რა არის. ხო, მაგრამ ბოლო ერთი წლის განმავლობაში რომ მიხეილ სააკაშვილი არის ამ მდგომარეობაში განსაკუთრებით ტყვეობაში. რა თქმა უნდა ეს პრობლემა, რა თქმა უნდა ვერავინ ვერ იქნება, არა თუ ბედნიერი, ვერავინ ვერ იქნება კმაყოფილი, მაგრამ ეს არის ობიექტური მძიმე რეალობა, სადაც ჩემის ღრმა წმენით უნდა ყოფილიყო ძალთა კონსოლიდაცია და არა პირიქით დაქსასვა და თურმე მე იმისიც არ მჯერა, რომ ეს რა განცხადება ჩვენ ვიხილეთ და მოვისმინეთ 9 ნოემბერს, ასე სახელახელოდ გადაწყდა და დაიგეგმა. ხო, ალბათ სადღაცა ვიღაცა მოვა ამის დრო და ყველაფერს თქვენ თქვით, რომ ამაზე ვისაუბრებთ, ყველაფერი რაც საინტერესოა. არა, ნამდვილად მით უმეტეს იმ საკითხებზე, როდესაც ვსაუბრობთ, რაზეც ვსაუბრობდით ხო ეხლა წინ გველოდება ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა გავბედავ. მნიშვნელოვანი მოვლენა, რომელზეც დამოკიდებული იქნება მთელი არა უბრალოდ ქართული პოლიტიკური ცხოვრების მომავალი, არამედ საზოგადოებრივი ცხოვრების ტემპი როგორი იქნება, რითმი როგორი იქნება. ეხლა ვინც არ უნდა იყოს, ეხლა ჩვენი საერთო არ ვიცი ნათესავი რომც იყოს, უბრალოდ არასახე განთქმული, მაგრამ უმძიმე ჯანმრთელობის მდგომარეობით საპატიმროში და ანალოგიური დასკვნები არსებობდეს და მასაც წირავდნენ, ხო მისი თანამებრძოლები, ოჯახის წევრები, ნათესავები, მეზობლები ყველაფერს გააკეთებდნენ, რომ თან პლუს მთელი მსოფლიოს ხარდაჭერით, რომ ეს უსამართლობა აელაგმოთ. ეხლა წარმოიდგინეთ, როდესაც საუბარია მიხეილ სააკაშვილზე და გამადიდებელ შუშით უყურებენ ამ პროცესს. ამიტომ მე რატო დავსვი ეს შეკითხვა, ნიკა, იცი, რომ ეს იყო კი დაგასრულებინე პრეტენზია არსებობს, რომ მიხეილ სააკაშვილი დღეს არის ციხეში და აქ ჩემი ბრალეულობაა დღემდე, რომ მე ამ პრეტენზიას ვიღებ, რატო იცით? იმიტომ რომ დღეს ეს რეალობა კვლავ სახეზია. არა, და მაგრამ მე დარწმუნებული ვარ. ეს თქვენი ბრალი ნამდვილად არ არის, ანუ არ გაკადრიერებულა, არა, მე კიდევ ვიტყვი, მაგრამ იმაზე რაზეა. როდესაც იმაზე მე რაც მოვისმინე, რომ თქვენ რაღაცა არ იყავით აქტიური, უფრო აქტიური ვის გათავისუფლების. ძალიან კარგად იციან ადამიანებმა რასთან გვაქვს საქმე, როდის და რატომ ვართ აქტიურები და როდის და რატომ არ ვართ იმდენად აქტიურები, რამდენადაც შესაძლებელია, თუნდაც თქვენ გეხილათ, რომ ყოფილიყავთ აქტიურები, კარგად იცის ეს ლევან ხაბეიშვილმაც. მე ვფიქრობ, ყველა საქმეს ყურშია. როდის მე გეგმა დაუშვათ, რომ აი ის ფიქრობს, რომ აი ნიკა, იცი, მე ვფიქრობ აი პარტიაში. მე ვფიქრობ, რომ ეხლა ამ საკითხთან, აი სააკაშვილის გათავისუფლებაზე თუნდაც და ჩვენი აქტივობა უნდა იყოს ასეთი. აი რამე გეგმაზე გისაუბრიათ. მე ამაზე ვილაპარაკე სხვადასხვა გადაცემაში და კი ბატონო, მიუხედავად იმისა, რომ ვცდილობ, რომ ახლა დეტალებზე არ ვისაუბრო, მნიშვნელოვან დეტალებზე და ეს ყველაფერი იქნება ძალიან გულახდილად ნათქვამი ჩემს მიერ მომავალში, როცა უფიციალურად საარჩევნო კამპანია გაიხსნება, მე მექნება პირველ რიგში შესაძლებლობა ყველა რაიონულ ორგანიზაციის, ასე ვთქვათ, წარმომადგენლებს რეგიონებში, რაიონებში, თბილისში შევხვდე, ამის შემდეგ მოვალ მე სხვადასხვა გადაცემის სტუმრად და რა თქმა უნდა ყველა კითხვაზე დეტალურად პასუხს გაგცემთ, მაგრამ მაინც გაგცემთ ამ ერთ კითხვაზე. მე არ გთხოვთ მე. არა, არც ერთი, მე არ მახსოვს, არც ერთი, არც ერთი, სრული პასუხისმგებლობით გეუბნებით, არც ერთი, არც მე და არც ასობით ნაციონალური მოძრაობის აქტიურ წევრს, რომლებიც პრაქტიკულად ყოველდღიურად არიან ცენტრალურ ოფისში პარტიაში. არც ერთი ალტერნატიული გეგმა შემოთავაზება, რომელიც დაიბლოკა ნაციონალურ მოძრაობაში, მეტიც. იქნებ პირიქით იყო, რომ ბევრად უფრო მწვავე, ბევრად უფრო თუნდაც მძიმე სიტყვა, მაგრამ რადიკალური გეგმის განხორციელების მომხრენი სულ სხვა მხარეს დგანან, ვიდრე იქ, სადაც ახლა თითქოს პრეტენზია არის დანახული. აქ გავჩერდეთ, ჩემი თხოვნა არის ეკა და მომავალში აუცილებლად ვისაუბრეთ, მაგრამ აქვე მინდა დავანონსო, დიდწილად საუბარი იქნება, რა თქმა უნდა, როგორი უნდა იყოს ნაციონალური მოძრაობა მომავალში, როგორი შედეგით უნდა დასრულდეს ნაციონალური მოძრაობის ეს შიდაპარტიული არჩევნები, საზოგადოებამ უნდა ძალიან ყურადღებით მიადევნოს თვალყური და რატომ განსაკუთრებით ჩვენი პარტიის ამორჩევლებმა. ვინაიდან ვინ იქნება გამარჯვებული, ხო, დიდწილად განსაზღვრავს ეროვნულ კამპანიაში, ეროვნულ საარჩევნო კამპანიაში ჩვენ გვექნება შესაძლებლობა როგორც პარტიას დამატებითი ელექტორალური ელექტორატის მობილიზებას, დიახაც, მოზიდვა, ანუ გაზრდა ელექტორალური ჩვენი ღირებულების და წონის, თუ ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ პარტია ნაციონალური მოძრაობის საბაზისო ხმებზე რაზე იქნება ეს შენი აზრით დამოკიდებული, ნიკა? დაკმაყოფილებულები. ბევრ რამეზე იქნება დამოკიდებული. ვინ გაიმარჯვებს ამაზე? მათ შორის, რა თქმა უნდა, ჩემის აზრით. გამარჯვებული როგორ მოიქცევა? ვის რა გეგმა ხედვა აქვს, ვინ რა გუნდით არის წარმოდგენილნი, არიან წარმოდგენილნი, ხო? დიდწილად, იმიტომ რომ ეხლა ნაციონალურ მოძრაობას ყავს, რა თქმა უნდა, ძალიან გულწრფელი არმია ხარდაჭერებისა. პარტია არ არის მხოლოდ ეგრეთ წოდება არ მიყვარს ეს სიტყვა აქტივისტები, იმიტომ რომ ოჯახის წევრები არიან, იმიტომ რომ ხრებით აქვთ ეს პარტია მოტანილი დღემდე, მაგრამ შემდეგ მოდის ნაციონალური მოძრაობის პარტიის პირველი ფენა ამორჩევლების მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე, ხო, რომლებიც უშუალოდ საარჩევნო კამპანიის მსვლელობისასაც გემატებიან შენ. ამიტომ რა თქმა უნდა ამ ადამიანებისთვის და ზღვა ადამიანებისთვის მნიშვნელოვანი იქნება პარტია ნაციონალურ მოძრაობაზე ვინ წარმოადგენს რეალურად, რა გუნდი წარმოადგენს და ძალუც თუ არა ამ გუნდს შეცვალოს ხელისუფლება ქართული ოცნების და ქვეყანა განავითაროს. ამ დასკვნის გაკეთების, თანაც გააზრებული დასკვნის გაკეთების შესაძლებლობას მე პირადად ყველაფერს გავაკეთებ, რომ მივცე საზოგადოებას პირველ რიგში ნაციონალურ მოძრაობას. ნიკა, თქვენ მეორედ ახსენეთ გუნდი. თქვენი გუნდი ვინ არის ნაციონალური? და ყველაფერს ვიხილავთ, რა თქმა უნდა. ამას როდესაც დაიწყება საარჩევნო კამპანია, თქვენ წარსდგებით თქვენი. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა ადამიანი, ვინც ამ პროცესში არის ჩართული, იყოს საჯაროდ ჩართული და საზოგადოებამ იცოდეს რეალურად ვინ არის და რა არის ნაციონალური მოძრაობა. ესენი არიან პარტიის წევრები, რა თქმა უნდა. და მე მაგალითად სხვებსაც მოუწოდებდი, რომ ყველა ის ადამიანი, ვინც კი არის ჩართული არა საჯაროდ ამ პროცესში, არა და ძალიან აქტიურად არის ჩართული, შეიძლება ვთქვათ, თხემით ტერფამდე. მე ვფიქრობ, ასეთი ადამიანები დასამალები არ არიან, ხო, ისინი ღირსნი არიან საზოგადოება, არ ვაკონკრეტებ, ზოგადად გულწრფელები უნდა ვიყოთ ჩვენი ამორჩევლების წინაშე. რა არის აქ დასამალი? მე თუ ეკა მიშველაძე ხარს მიჭერს და ჩემს საარჩევნო კამპანიაში 24 საათის განმავლობაში მუშაობს და მეტიც აქვს დიდი გავლენა ჩემზე, დიდი გავლენა ამ პროცესზე, მე რატომ უნდა დაგმალოთ და რატომ უნდა ვთქვა, რომ ეკა მიშველაძე არ არის ჩემი თუნდაც ან შტაბის უფროსი ან შტაბის წევრი, ან მოკლედ ერთ-ერთი მთავარი დასაყრდენი. რატომ ვამბობ და საუბრობ ამას, რასაც საუბრობ? არ გულისხმობ კეზერაშვილს და მერაბიშვილს ახლა? მე გვარების დასახელებისგან თავს ვიკავებ და შევიკავებ, გითხარით რატომაც და მოვა ამ ყველაფრის დრო. უბრალოდ მე ვფიქრობ, თუ ვინმე არის ღირსი, როდესაც შიდა საარჩევნო პროცესზე ვსაუბრობთ, ნაციონალური მოძრაობის შიდა საარჩევნო პროცესზე არის ნაციონალური მოძრაობის ამორჩეველი და მხარდაჭერი. რომ მათ არა მხოლოდ ის იცოდეს, რა არის სტრატეგიული გეგმა გაწერილი 4-5 წლიან პერიოდზე ამა თუ იმ კანდიდატის, არამედ სად დგახარ და ვინ დგას არის შენი დასაყრდენი, რამდენად თვითმყოფადი ხარ, რამდენად დამოუკიდებელი ხარ და რამდენად გააქვს რეალურად გავლენა იმ პროცესზე, რომელშიც შენ მონაწილეობას იღებ. აი ამაზეც უნდა ვისაუბროთ და აუცილებლად ვისაუბრეთ და მე ვფიქრობ, აქ არავინ არ არ შეიკავებს თავს. გასაგებია. და შენ პირდები ეხა მომრჩეველს მიიღებს ამ ამბავს, რომ ეს იქნება შენგან ძალიან ღია მთელი შენი გუნდით წარსდგები და ამაზე ყველაფერზე ისაუბრებ. ჩემთვის ნაციონალური მოძრაობა იქცა ნამდვილად მეორე ოჯახად. მე ნაციონალურ მოძრაობაში 2013 წლიდან მოვედი. მაშინ როდესაც თქვი და მithwams, ეხა ნუ ბევრისთვის არ იყო ეს ადვილი რატომ შეიძლება და ბევრი სხვადასხვა ადამიანი მოვიდა 2013 წლიდან ნაციონალურ მოძრაობაში და იმ მართლაც პატრიოტ და ბრძოლაში გამობრძმენდილ წევრებთან ერთად გავაგრძელეთ უკვე ბევრმა ბრძოლა, ხო? რა მაიძულა, რო არა იდეა, რო არა ღირებულება. ძალიან ბევრი ზიანი მიიღე, მათ შორის ციხეში წვდომა და პატიმრობა და ასე შემდეგ. რო არა ღირებულება, ეკა ფასეულობა, რომელიც დავინახე, რომ საერთო გვაქვს ამ პარტიასთან და იდეა, ხო, ეხა რა დამარცხებულ გუნდში რატომ უნდა მოყვიდე, როდესაც შეგიძლია 2013 წელს აღმოჩნდე გამარჯვებულში, ხო, ეს ჩემთვის იყო ძალიან პრინციპული გადაწყვეტილება და ასობით ადამიანისთვის. ამიტომ ვფიქრობ, რომ როდესაც შენ შენს ოჯახის წევრებს ესაუბრები, აქ არ არის არაფერი სკანდალის შემცველი. გულწრფელობა, სიმართლე, კვალიფიკაცია, პროფესიონალიზმი და ხედვა. ეს ყველაფერი უნდა იყოს ადგილზე. ნამდვილად ალბათ ასე ვფიქრობ. იმიტომ რომ შენ შეიძლება ეხა გადაუწყვეტელი, აი მასაც არ უნდა აკადრო ამორჩეველი ან პოტენციური ამორჩეველი რაღაცნაირად შეიყვანო შეცდომაში ისეს დროებით, მაგრამ როდესაც ეხა წლების განმავლობაში შენ პარტიის აქტიურ და ერთგულ ამორჩეველზეა საუბარი, მithumetes ნაწილმა მათგანმა ისედაც ძალიან კარგად იცის ის რაც ხდება პარტიაში, ან რაც მოხდა, რატომ უნდა დავუმალოთ? ნიკა, სად არის სად არის აი ამ პროცესებში მიხეილ სააკაშვილი, რომლის შესახებაც ჩვენ მოვისმინეთ მისგან გამოსული კობა ნაყოფიას ფრაზა, რომ ამის დრო არ იყო, გიული ალასანია, დედამისი, რომელმაც თქვა, რომ ბიბლიოთეკა არ არის ის ადგილი, სადაც მსგავსი რამ უნდა ხდებოდეს და მსგავსი რამ უნდა ტარდებოდესო. აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით ეს საზოგადოება მირიბად აღიქვა ასე, რომ ნიკა მელიას უჭერს მხარს მიხეილ სააკაშვილი. დგას შენს უკან მიხეილ სააკაშვილი და სად არის ამ პროცესებში მიხეილ სააკაშვილი, რომელმაც შექმნა, დააფუძნა და მოიყვანა ეს პარტია იქამდე, როგორიც იყო ამ დრომდე და არის. დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის, ეკა, ძალიან დასანანია და ცოტა უხერხული, როდესაც პირველ განყოფილებაში ვისაუბრეთ იმაზე და რაც დაკავშირებით სხვა კითხვები დამისვით მის უმძიმეს მდგომარეობაზე და ამ დროს მის მიერ დაფუძნებულ პარტიაში, მის მიერ ასე ვთქვათ, ჩამოყალიბებულ, თუ შეიძლება ვთქვათ, ევროპული ყაიდის პოლიტიკურ გაერთიანებაში აბსოლუტურად უდროოდ დღეს იმართება ის, რაც იმართება. აბსოლუტურად უდრო. მაგრამ ეს არ ყოფილა უმრავლესობა ადამიანების არჩევანი, მაგრამ ვისი არჩევანიც იყო, ამ ყველაფერს ჩვენ თანმხედრი ნაბიჯით დავხვდით ამ წინადადებას. რატო, როგორ, რანაირად და რამ მომავალში მიღბაღებია ეს გადაწყვეტილება, ამასაც ვისაუბრებ მომავალში, რატო იცით, იმიტომ რომ ოფიციალურად საარჩევნო კამპანია ახლა გახსნილი არ არის. და როცა საარჩევნო კამპანიის ფარგლებში შესაუბრობ, აი ეს არ აღიქმება არავისთვის, არც სენსაციად, არც სკანდალად, უბრალოდ არის იდეათა ჭიდილი, ხედვათა შორის დაპირისპირება, ჯერ ოფიციალურად მე საარჩევნო კამპანია არ დამიწყია და დღეს, როდესაც მე უნდა გავაკეთო რაიმე ტიპის განსხვავებული განცხადება, ვშიშობ, რომ ეს ყველაფერი გადაითაგნება იმდაგვარად, რომ ამორჩევლებს შორის შეიძლება დამატებით ნებადართობა შევიდეს, რაც ჩემს ინტერესებში ნამდვილად არ შედის. მით უფრო, რომ სტარტი ამ პროცესს ჰქონდა ძალიან უხერხული, გულად რო ვთქვათ, იმპულსი ნეგატიური, როცა გუნდში კონსოლიდირებული გადაწყვეტილება არ იქნა მიღებული და ნაწილმა ჩვენმა ასე ვთქვათ, თანაპარტიელებმა მიიღეს ის გადაწყვეტილება, რაც მიიღეს და სულ სხვა შენობაში წავიდნენ, ისე როგორც როცა მაშინ როცა არ იცოდა პრესამსახურის ხელმძღვანელმაც კი, ამიტომ ძალიან ცუდი სტარტის და მიუხედავად მე პირადად ჩემს თანამოაზრეებთან ერთად ვცდილობთ, რომ ეს პროცესი მეტნაკლებად მოვაქციოთ ნორმალური პოლიტიკური შიდა პოლიტიკური პროცესის კალათბურთს. ამიტომ არ იდებ ეხა ამ კითხვას თავს. დიახ, რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ, რაც შეიძლება სწრაფად უნდა დასრულდეს ეს პროცესი, აქაც გასათვალისწინებელი იქნება მიხეილ სააკაშვილის აი სასამართლო კამპანია დაიწყება სააკაშვილის სასამართლო პროცესების შემდეგ, როგორც მე ვფიქრობ, ამ წუთას ნამდვილად ვარ იმ პოზიციაზე, რაც შეიძლება სწრაფად დასრულდეს ის პროცესი, რომელიც ოფიციალურად ჯერ არ გახსნილა. კი, განცხადებები გაკეთდა. ფორმალურად ვიცით, რომ არსებობენ რამდენიმე კანდიდატები პარტია ნაციონალური მოძრაობიდან, ვინც კენ იყრის, მაგრამ ოფიციალურად საარჩევნო პროცესი არ დაწყებულა. სამუშაო ჯგუფი, რომელიც ჩემი ბრძანებით როგორც თავმჯდომარე შეიქმნა, მუშაობს 7 წევრი პარტია ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები, ისინი შეთანხმდებიან იმდაგვარ სისტემაზე, რომელიც იქნება ნამდვილად ობიექტური, სამართლიანი და შესაძლებლობას ეს პლატფორმა მიცემს ჩემის ვარაუდით რამდენიმე 10,000 ნაციონალური მოძრაობის ხარდაჭერს მონაწილეობა მიიღოს ამ პროცესში. მე ვფიქრობ, სადღაც მინიმუმ 10%-მა პარტია ნაციონალური მოძრაობის ხარდაჭერებისა ამ პროცესში მონაწილეობა უნდა მიიღოს. 50-60,000 ადამიანს მე ვარაუდობ, მაგრამ სისტემა უნდა იყოს იმდენად გამართული, რომ ღმერთო დაგვიფაროს ეხა რომელიღაცა კანდიდატმა, რომელიღაცა გამარჯვებულ კანდიდატის მიმართ გააჟღეროს ბრალდება, რომ არჩევნები გაყავდა. ეხა ასე არ უნდა გავახაროთ ქართული ოცნება. თუმცა ვარაუდობ, რომ შეიძლება კანდიდატები რომ არჩევნები ჩატარებულიყო, აი თუნდაც დაწყებულიყო კვირის ბოლოს და დასრულებულიყო ორ კვირაში, მე მხოლოდ მივესალმები, რაც შეიძლება სწრაფად. რაც შეიძლება ადრე რომ დაიწყოს. პარტია უნდა რეალურად წარმოჩინდეს სრულიად სხვაგვარად საზოგადოების თვალში. და ეს მოხდება მე ამაში. შეიძლება რომ გაიზარდოს კანდიდატების სია, როგორი გაქვს მოლოდინი? ვერ გეტყვით, თუმცა დიდი მოლოდინი არის იმათა კითხვით, რომ შემცირდება. არ თუ გაიზრდება. პირველივე დღიდან მე ხარ დაგიმალავთ აბსოლუტურად ერთი გამოგაკლდათ გიორგი ჩალაძე, ეხლა ალბათ მუმლაძე გამოგაკლდეთ ამას ვარაუდობ. გულწრფელობის ამ ხარისხს შემოვთავაზებთ. დიახაც, ეჭვი არ შეგვპარვია მაგალითად, როდესაც ყოველგვარი კონფრონტაციის გარეშე, როდესაც ბატონმა ჩალაძემ კანდიდატურა დააყენა და ბატონმა მუმლაძემ, ხო ნუ ბატონმა ჩალაძემ პატივცემ ახლა მის გადაწყვეტილებას და მით უმეტეს იმ არგუმენტებით, რა არგუმენტებითაც მან კანდიდატურა მოიხსნა, მაგრამ ხო დაგვირდით აქ სიმართლეს გეტყვით ხო. ერთხმად პარტიაში ყველამ გამოცხადეთ, რომ ერთის და მეორეს არჩევნებამდე კანდიდატურას მოიხსნის. აუცილებლად. ანუ ეხა მუმლაძის მოხსნას მე ეჭვი არ მეპარება და არც ჩემს ასე ვთქვათ თანამოაზრეებს, რომ საბოლოო ჯამში იქნება ორი კანდიდატია. როგორც ჩანს, ამ წუთას ყველა ასე ვფიქრობთ, რომ ბატონი მუმლაძე დროებით იასპარეზებს და საბოლოო ჯამში მოკლედ დავრჩებით მე და ბატონი ლევანი და ჩვენ ვიპაექრებთ. ნუ რეალობა როგორ ანუ ესეც თავისთავად საინტერესოა. შემთხვევით საერთოდ არაფერი არ ხდება, ეგა. შემთხვევით არაფერი არ ხდება. განსაკუთრებით პოლიტიკაში, განსაკუთრებით ნაციონალურ მოძრაობაში. ნაციონალური მოძრაობის ამორჩეველი ძალიან სმენა გამახვილებული გისმენს ყოველთვის შენ ნაციონალური მოძრაობის ლიდერს, დეპუტატს, ყურადღებით თვალყურს გადევნებს. მით უმეტეს ამდენი ქარტეხილი დაატყდა პარტიას. უმძიმესი პერიოდი გამოვიარეთ წლების განმავლობაში 13, 14, 15, 16 შიდა პარტიული პრობლემები, მერე მანამდე იყო კიდევ ასევე დაპირისპირება პარტიაში, როცა გამოგვეყო ჯგუფი 16-ში რა მოხდა იცით, აგერ მერე ბატონი გრიგოლი კი, ნამდვილად ძალიან ნაწვალები პარტიაა და ძალიან ცოდო იქნება ამ პარტიის დასუსტება, დაშლა ან გაყოფა, ცხადია. ბოიკოტის რეჟიმში ეს იყო ჩემთვის პირველი ტკივილი აქ მივიღარ და ჩემზე ახლოს ბატონ გრიგოლ ვაშაძესთან თითქმის არავინ არ ყოფილა პარტიაში. და ისე რომ პარტიის თავმჯდომარე იღებს გადაწყვეტილებას, არავინ არ ვიცით და გავარვარებულ პოლიტიკურ საპარლამენტო ბოიკოტში მყოფი მთავარი ოპოზიციური პარტიის თავმჯდომარე განცხადებას არაფორმალური გავლენები ნიკა განცხადებას ავრცელებს 9 ნოემბერს, 8 ნოემბერის აქცია გახსოვთ, თუმცა არჩევნები გაყავდა და CSKO-სთან წყლის ჭაური დაგვიპირისპირეს, მერე 9 ნოემბერს ჩაინიშნა კვლავ მორიგი აქცია, უკვე მესამე პირველი იყო, 1 ნოემბერი, 8 ნოემბერი და გამთენისას თუ არ შევ დილის 6 საათზე გავრცელა განცხადება. ან დატოარეძინა დილის 6, სულ ხუმრობით გარეშე გეუბნებით. მთავარი ოპოზიციური პარტიის თავმჯდომარე 9 ნოემბერს ისე რომ არავინ არ იცის და მისმა უახლოესმა ადამიანმაც არ იცის, რომ პარტიაში განცხადების გავრცელებას აპირებს, სადაც ნათქვამია, რომ არჩევნების გაყალბებას ბოიკოტირებს მთელი ოპოზიციური სპექტრი და საუბრობს, რომ რა დროს აქციებია. მოლაპარაკებების მაგიდას უნდა მიუსხდეთო. ნიკა, მანდაც დაინახე არაფორმალური ხელი და რაღაც ინტერესები და სულ არის საუბარი კეზერაშვილი, მერაბიშვილი, ამაზეა საუბარი. დაინახე მაშინაც, გაგიჩნდა ესე. აბოდით, აქ ყველაფერზე პასუხი იქნება, მაგრამ ამ კონკრეტულ საკითხზე, როდესაც ეხა ვისაუბრე და საზოგადოებამ მომისმინა, ძალიან მინდა რომ მათ განსაჯონ თავად, ეს იყო შემთხვევითობა თუ უბრალოდ აი ესე. ესეც ამ ჯაჭვის ნაწილია, ერთ-ერთი რგოლი. ბრაზი, რომელიც ერთ კონკრეტულ ადამიანს, რომელსაც უდიდესი პასუხისმგებლობა ჰქონდა, აი ესეთი განცხადება გაავრცელა. კარგი. მე რა პოზიცია მაქვს ეს ჩემს პარტიაში შიგნით იცის ბევრმა ადამიანმა, მე ვფიქრობ, მატყობს რა საზოგადოებას რა შეფასებას ვაძლევ გრიგოლ ვაშაძის აი ამ საქციელს, თუმცა მე ვფიქრობ აი თავარს გეუბნებით. შემთხვევით არაფერი არ ხდება, განსაკუთრებით პარტია ნაციონალურ მოძრაობაში და მის თავს. კი, სამყაროშიც არაფერი არ ხდება ზოგადად შემთხვევით და ნაციონალური მოძრაობაც ამ სამყაროს ნაწილია. ერთი კითხვა მაქვს. აი, ეგ ძალიან წარმოიდგინეთ, აი გავიხსენოთ, აი. აღარ მინდა მაგას. როგორ შეიძლება მთავარი ოპოზიციური პარტიის თავმჯდომარე შუა გულ საპარლამენტო ბოიკოტისას გააჩინა მაშინ ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი და ახსნა არ ქონდა და მე მინდოდა კონკრეტული ფაქტების შესახებაც ცნობებიც მივიღეთ, ხო, მაგრამ წარსულ ურთიერთობას პატივს ვცემ და ძალიან არაკომფორტულად ვგრძნობ თავს, როდესაც ჩემს ყოფილ, ასე თუ უფროს მეგობარზე ვსაუბრობ და მას და მის შემდეგ აი მოხდა ის, რაც ეხლა არაფერი აღარ გამიკვირდებოდა, ვიფიქრე, სიმართლეზე გეტყვით. ვიფიქრე, რომ პარტია ნაციონალურ მოძრაობაში არასოდეს არაფერი აღარ გამიკვირდებოდა, მაგრამ მაინც გამიკვირდა. თურმე არასოდეს თქვა, არასოდეს. ნიკა, ანუ შენ ამბობ, რომ ეს იყო რაღაც ერთიანი ჯაჭვის ნაწილია, სავარაუდოდ ესეც, რაზეც ეხლა რაც მოყევი გრიგოლ ვაშაძესთან არის ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც ეს განცხადება გააკეთეს ახალგაზრდებმა, ნაწილ მათგანს ვიცნობ და პატივისცემას უდასტურებ, მაგრამ ახალგაზრდები გამოიყენო შენ ძალიან არასასურველი როლის შესრულებისთვის და მერე უფროსი თაობის წარმომადგენელმა პოლიტიკოსებმა ჩვენი პარტიის მხრიდან გააკეთეს განცხადებები, რომ არ ვიცოდით ამ განცხადებებს თუ ამ განცხადებების გაკეთებას თუ აპირებდნენ ჩვენი ახალგაზრდები და რახან მოვისმინეთ, მოგვეწონა და მოდით მხარი დავუჭიროთ და ამიტომაც დავუჭირეთ. ნუ როგორც მინიმუმ ძალიან არაკუცველები არიან, ხო? ანუ ეს იყო კარგად დაგეგმილი, შეიძლება ვთქვათ, რომ ეს იყო კარგად დაგეგმილი რაღაცა გეგმა, ოპერაცია, ასე ვთქვათ, სპეცოპერაციას არ ვამბობ, რომლის მიზანიც იყო რა? აი რა არის ამ მთელი ამბის მიზანი? ვისაუბრეთ, ჩემი აზრით შორს მიმავალი, ეს ვთქვი ჩემს თავარ ბრიფინგში 9 ნოემბერს. ნახე, გაიჟღერა ასეთმა რაღაცებმა. ეჭვი საფუძველი სწორ ადგილას ვერ რჩება და ჩდება სწორ ადგილას ჩდება ეჭვის საფუძველი ფაქტებს რო შევეშვათ. როცა არავინ არ იცის პარტიაში მან ვინც უნდა იცოდეს და ხდება ის რაც მოხდა. როცა მთელი 3 კვირა, 4 კვირის განმავლობაში ამაზე ვსაუბრობდით პარტიაში, ამაზე ვსაუბრობდით, რაზეც ზემოთ მოგახსენეთ, ხო? მაგრამ იქნებ გაცილებით მეტი გვაქვს ინფორმაცია, ვიდრე ამ წუთას მე თქვენს ეთერში ვსაუბრობ და დაულოდოთ მოვლენების განვითარებას. მე დარწმუნებული ვარ, რომ სიმართლე და ღირსება გაიმარჯვებს. სიმართლე და ღირსება არის ის, სადაც გვაქვს უდიდესი უპირატესობა ბიძინა ივანიშვილზე. ჩვენ ფულით ბიძინა ივანიშვილს ვერ ვაჯობებთ, მაგრამ ჩვენ ვარჯობებთ ღირსებით, რომელიც გაცილებით მაღალი ხარისხისა და გაცილებით უფრო მეტი გვაქვს. აი ასე მიიღწევა დიდი გამარჯვება. სამწუხაროდ ამ გზაზე იყო ბევრი იმედგაცრუება, ბევრი ღალატი, ბევრი ზუგში დანის ჩარტყმა, მაგრამ არ აუშავს დიდი გამარჯვებები, როგორც ჩანს, არც თანამედროვე საქართველოში და არც ისტორიულად მსგავსი არასასევნო ფაქტების გარეშე არ მოდის. არ მოდის. კარგი, ეხა ერთ რაღაცას დავაკონკრეტებ, რა თქმა უნდა, შენი ნება გსურს თუ არა, მე დაგისვი კითხვა, რომ შენი ვარაუდი ამ ყველაფრის მიზანი რა იყო, ხო? არა, თქვენ მკითხეთ მიხეილ სააკაშვილს, მიხეილ სააკაშვილს მეუხერხულება ნამდვილად. არ ვიცი ხა თქვენ გადაცემას უყურებს, თქვენს ასე გაიგებთ, რომ აი მიხეილ სააკაშვილმა იმიტომ შეიკავა. მე არასოდეს მიხეილ სააკაშვილის სახელით თქვენს უკან არ მომიხდენია მანიპულაცია. არასოდეს და არც მოვახდენ. მე მიხეილ სააკაშვილთან მაკავშირებს ურთიერთობა 2014 წლიდან და ჩვენ ძალიან ბევრი გვიკამათია მithქვამს ადრეც და ეხლაც ძალიან ცხარეთაც დავპირისპირები ვართ ერთმანეთს. მაგრამ არასოდეს არც ერთ ჩვენგანს არ გვიგრძნია, რომ ან ერთი ან მეორე ადამიანი არის მზად, რომ ზურგში დანა ჩაარტყას. იქნება შესაძლებლობა დარწმუნებული ვარ, არც თუ ისე შორეულ პერსპექტივაში ექნება მიხეილ სააკაშვილს თავად ისაუბროს ყველაფერთან დაკავშირებით, ხომ? მათ შორის ალბათ ვერ არიდებთ მას. ჩემი მეგობარი არ არისო სააკაშვილიო, ეხლა როგორ თვლი? მე ხა ვთქვი ის რაც ვთქვი და ჩასაბრებული ადამიანი ძალიან არაკეთისინდისიერად ჩასაბრებულმა ადამიანებმა სულ სხვა ინტერპრეტაცია მიცეს და მეც ახლავე გავიმეორებ. ჩემთვის გაცილებით მაღალი ხარისხის ურთიერთობა არის თანამებრძოლობა. თანამებრძოლი ჩემთვის არის გაცილებით მაღალი ხარისხის ურთიერთობა. მე მყავს ბევრი ჩემი ბავშვობის მეგობარი, ჩემი ბავშვობის მეგობარი, რომელიც პოლიტიკურ პროცესში გვერდში არ მიდგას, ანუ ის არ არის ჩემთვის თანამებრძოლი, ის არის მეგობარი, მაგრამ ჩემთვის თანამებრძოლი არ მინდა ხა სახელი და გვარები დავასახელო, ალბათ რამდენიმე მათგანი მიყურებს, ხო? ხმასაც რომ აძლევენ ხოლმე ნაციონალურ მოძრაობას, მიხარია, არ დაგიმალავთ. მაგრამ თანამებრძოლობა ნიშნავს, როდესაც ბრძოლაში ერთად მიდიხარ და ომში ერთად მიდიხარ და მეგობრობა, ხო? ბევრისთვის ნიშნავს რესტორანში ერთად წასვლა და წვეულებაზე ერთად ყოფნა. ანუ თქვენთვის თანამებრძოლობა უფრო მნიშვნელოვანი და მაღალი ხარისხის და ინგა გრიგოლიამ, როდესაც ეს შეკითხვა დამისვა და რეკლამაზე გავედით და დავსხედით და პასუხი გავეცი ის რასაც ახლაც ვიმეორებ. ეხლა ადგენენ ადამიანები პირველი ნაწილი დატოვეს, მეორე ნაწილი მოჭრეს. ხო, არ მახსოვდა რომ ეს კი. ხო, მაგრამ ვერ ითვალისწინებენ რომ შემდეგ შესაძლებელია ეკა ბიშროძესთან მოხვიდე, მერე კიდე ინგა გრიგოლიასთან მოხვიდე, მერე სხვაგან მიხვიდე და ეხლა ხო არ დაიმალება სიმართლე. არაფერი საბოლოოდ არ იმალება, ნიკა. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ მიხეილ სააკაშვილი მინიმუმ იმას იმსახურებდა ჩემის აზრით, რომ ნუ ეს პროცესი რახან დაიწყო, ყველა მოეცადოთ დავარეგულიროთ და მართლა ძლიერმა გაიმარჯვოს. ვისაც აქვს მეტი ელექტორალური წონა, ვისაც აქვს მეტი ნდობა საზოგადოებაში, ზრდის პერსპექტივა და ასე შემდეგ. მიხეილ სააკაშვილი ამ ყველაფერს განსაკუთრებით ამ მდგომარეობაში ყოფი იმსახურებს, რომ ახლა მაინც ჩვენ ჩვენი მხრიდან ვცდილობთ ამ ყველაფერს. ნიკა, პარტია და გავაკეთებთ. კი ბატონო. და მიხეილ სააკაშვილის ცალსახად დაფიქსირების პოზიციის დაფიქსირებას ნუ რავი, ნუ ველოდება. ეხლა მე რომ მის მდგომარეობაში ვიყო, ნამდვილად არ მექნებოდა არანაირი არც ძალა და სურვილი, მეკეთებია პოლიტიკური განცხადებები და დღევანდელმა. კარგი, ბოლო შეკითხვა უნდა დავასრულო. დღევანდელმა მისა განცხადებაც ხო დაადასტურა, მაგრამ საუბრობს, რომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა უარესდება. თუ შენ გაიმარჯვე ამ არჩევნებში და კვლავ დარჩი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარედ, როგორ ფიქრობ, ეს პარტიის გაძლიერებას შეუწყობს უფრო ხელს თუ არის მოსალოდნელი, რომ რაღაცა სხვა დანაყოფი გაჩნდეს პარტიაში? შენ თქვი, რომ ეხა პარტიულ თანამდებობებზეო ეს ადამიანები ვეღარ იქნებიან, მახსოვს ამ პროცესის დასაწყისში. პარტიას ყავს თავმჯდომარე, ყავს გენერალური მდივანი, რომელიც მთელი რიგი მიმართულებით არის პასუხისმგებელი, ხო? ყავს პოლიცაბჭოს თავმჯდომარე, პოლიცაბჭოს წევრები, სამდინოს წევრები, მაგრამ სამდინოზე, როდესაც საუბრობ, ანუ აღმასრულებელ ხელისუფლებაზე პარტიის, მე ვფიქრობ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ვიტყვი, რომ ყველა პარტიის წევრი, განურჩევნელ პოზიციაზე, რომელსაც ახლა იკავებს, აუცილებლად და მე შეუწყობ, ხო, რომ ესენი დაარჩნენ და უნდა დაარჩნენ. თუ იგივე მე დააპირებ, წასვლას რომ დავარწმუნო, რომ ეს ნაბიჯი არ გადადგან, არ იფიქრონ, ეხლა რახან დამარცხნენ და სხვა კანდიდატს უჭერდნენ ხარს, ეხლა მე მათ მიმართ ნდობა არ მექნება, ხო, მაგრამ ხა არიან ადამიანები, რომლებიც სამ დინოში ანუ აღმასრულებელ პოზიციებს ვერ დაიკავებენ და საქმიანობას გააგრძელებენ სხვა პოზიციებზე. ჩემთვის ყველაზე ძვირფასი არის ნაციონალური მოძრაობის წევრი, რიგითიც კი, მაგრამ არაფერი უცხო არ არის, როდესაც გამარჯვებული თავმჯდომარე აღმასრულებელ გულში, ანუ სამ დინოში იკრებს გუნდს, განსაკუთრებით გენერალურ მდივანს, არ ვიცი, რეგიონალური სამსახურის ხელმძღვანელი, ეხლა ხო, ეხლა გიორგი ბოტკოველი არის არაჩვეულებრივი ბიჭი. რეგიონალური გიორგი ბოტკოველი იქნება, არის, იყო და იქნება პარტია ნაციონალური მოძრაობის წევრი, მაგრამ მე ვფიქრობ, თავად გიორგი ბოტკოველს ეხლა მე რო ვუთხრა, რომ ის დარჩება რეგიონალური სამსახურის ხელმძღვანელად, თავადაც გაუკვირდება, იმიტომ რომ გენერალურ მდივანსაც შეცვლი. მნიშვნელოვანია, რომ გამარჯვებულმა თავმჯდომარემ სამდივნო დააკომპლექტოს თავიდან ხელახლად და ადამიანები იყვნენ თავმოყრილნი იქ იმდაგვარად, რომელსაც აერთიანებთ ერთიანი ხედვა და იზიარებენ ამა თუ იმ შეხედულებებს, რომელიც არის მნიშვნელოვანი. საბოლოოდ საარჩევნო სიის შედგენაზეც იმოქმედებს. სხვა ადამიანები დარჩებიან, მე პარტია ნაციონალური მოძრაობის წლების განმავლობაში არანაირი პოზიცია არ მეკავა და ვიყავი რიგითი ნაციონალური მოძრაობის წევრი, მაგრამ ბევრჯერ დავმარცხებულ ვარ, ბევრჯერ გამიმარჯვია, ხო, შიდა არჩევნებში გამიმარჯვია, გარე დამარცხებულ ვარ, გარეთაც გამიმარჯვია, მაგრამ საბოლოო ჯამში არ მეყო ეს გამარჯვება სრული გამარჯვებისთვის გზაში, მაგრამ ხო არსად არ წავსულ ვარ. გასაკვირი აქ არაფერი არ უნდა იყოს. კი ბატონო, და გიორგი ბოტკოველის მაგალითი შემთხვევით არ მოგიყვანეთ ეხა. ანუ პირველ რიგში უნდა ენდო ადამიანს. გესმით? უნდა ენდო ადამიანს. როდესაც შენ ადამიანს სამი დღით ადრე თხოვ, როგორც თავმჯდომარე და ავალებ, რომ სამ დღეში სამეგრელოს რეგიონის პარტიული ორგანიზაციების თავმჯდომარეები, მცხეთა-მთიანეთის რაიონული თავმჯდომარეები რეგიონიდან და სამცხე-ჯავახეთის რეგიონის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარეები შეხვედრაზე ჩამოიყვანე და ამ დავალებას იღებს და ნაცვლად იმისა, რომ დავალება შეასრულოს, ორი დღე იკარგება და ვხედავთ, რომ ბრიფინგი ტარდება იქ, სადაც ჩატარდა. ახლა ასეთ ადამიანს მე ვერ ვენდობი, როგორც პასუხისმგებლობის მქონეს თანამდებობაზე. სხვაგვარად ეხლა ბევრი უშრომია, ბევრი უბრძოლია, მაგრამ როდესაც პარტიის თავმჯდომარე შენ დავალებას გაძლევს და მე ვფიქრობდი, რომ არა უბრალოდ პარტიის თავმჯდომარე ვაძლევდი მე გიორგის, თავად როგორც მეგობარიც ამ ყველაფერს თხოვდი, ეხლა ამ დროს თურმე სულ სხვა სქემის მოხარშვის პროცესში იყო ჩართული და როგორც ჩანს არ ეცალა. ნიკა, უნდა დაგემშვიდობო, იმიტომ რომ რეკლამის დრო გვიწევს და ამას რაღაც ვალდებულებები. ძალიან კონკრეტულად და მინდოდა დეტალურად ამეხსნა, არავინ ამ პარტიიდან ჩემს მიერ ვერ, არა თუ არ, ვერ იქნება გათავისუფლებული, უბრალოდ სამდივნო იქნება დაკომპლექტებული ხელახად და კონკრეტული მაგალითი მოგიყვანეთ. არ ეწმინება გიორგი ბოტკოველს, რომ კიდევ უფრო კაფეოდ გაიგოს ყველამ რას გულისხმობ ცვლილებებში. მადლობა ნიკა, წარმატებები შენ, შევხვდებით იმედია უახლოეს მომავალში. ნიკა მელია იყო ჩვენი სტუმარი ნაციონალური.